ჯობია პალიტრა. გადაცემა საქმე დაბრუნდა ეთერში, როგორია სესხებზე საპროცენტო განაკვეთები საქართველოს და სხვა ქვეყნებში. Ვინ უსწრებს და ვინ ჩამორჩება საქართველოს ამ კუთხით? ამ თემაზე ვსაუბრობ დღეს გადაცემა საქმეში და აი ესეთის კვლევას გაგაცნობთ, რომელიც დეტალურად ასახავს საქართველოში არსებული საბანკო პროდუქტების საპროცენტო განაკვეთების შედარებას რამდენიმე ქვეყანასთან. აღებულია 12 ქვეყანა, რომელიც განვითარების დონით მიახლოებულია საქართველოსთან. გიორგი მჟავანაძე, აი ესეთის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი, არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. 2017-139 2018-139 ჩვენი ტელეფონის ნომრებია. შემოგვიერთით გადაცემის ხელობისას. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებების მოსმენა და ახლა წინ სატელეფონო ჩართვა გვაქვს. ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი ლია ელიავა არის ჩვენთან სატელეფონო ხაზზე. მოგესალმებით ქალბატონ ლია, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონ ლია, თქვენ მინდა გკითხოთ, არაერთხელ გიმუშავიათ ამ თემაზე, როდესაც ხდება შედარება საქართველოში არსებული საპროცენტო განაკვეთებისა საბანკო პროდუქტებზე სხვა ქვეყნებთან, ხშირად გვესმის ასე ვთქვათ მოსახლეობის საყვედურები, საბანკო სფეროს მომხმარებლების საყვედურები, რომ საქართველოში საკმაოდ მაღალია საპროცენტო განაკვეთები ვიდრე სხვა ქვეყნებში. თუმცა აი ესეთის კვლევა სრულიად სხვა რამეს ცხადყოფს, ანუ რამდენიმე პარამეტრით არის შედარებული და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ ჩვენს რეგიონში დსთ-ს სივრცეში არსებულ ქვეყნებთან უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთიც კი ჰქონია. ანუ გვაქვს თუ არა ჩვენისთანა ქვეყანას რეალურად საყვედურის საბაბი საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირდაპირ გიპასუხებ თქვენ კითხვაზე, რა თქმა უნდა გვაქვს ამის საყვედური. სასაყვედურო იმაში მდგომარეობს, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთები არა მარტო აღარიბებს მოსახლეობას და არაძლევს მას მატერიალურ კეთილდღეობის გაზრდის საშუალებას, არამედ ის არის ეკონომიკის განვითარების ძალიან ძლიერი მუხრუჭი. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, დააკვირდით, საპროცენტო განაკვეთები დაახლოებით თანაბარი არის განვითარებად ქვეყნებში, ანუ ეკონომიკურად ჩამორჩენილ ქვეყნებში, სადაც ინსტიტუციური საფუძვლები საბანკო და ზოგადად საფინანსო სექტორის მართვის არის სუსტი. შესაბამისად, ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული მაღალ საპროცენტო განაკვეთებთან, ეს არის სუსტი ხელისუფლების შედეგი. მე მოგიყვანთ თქვენ ხუთ ძირითად მიზეს იმისა, თუ რატომ არის საქართველოში მაღალი საპროცენტო განაკვეთები. ეს ხუთი მიზეზი არის ძირითადი, თორე მათ გარდა კიდევ ბევრი მიზეზებია. პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი, საქართველოში ლარის ღირებულება არის მაღალი და ამ ღირებულებას ადგენს საქართველოს ეროვნული ბანკი. დღეისათვის ლარის ღირებულება შეადგენს 7.25%, ეს არის რეფინანსირების განაკვეთი. ანუ ფაქტობრივად ეროვნული ბანკი უკვე იძლევა ტენდენციას, რომ აი ამ საპროცენტო განაკვეთზე ნაკლებად თქვენ სესხს ვერ გასცემდე, უბნება ის კომერციულ ბანკებს. შესაბამისად, თუ ამას კიდევ დაუმატებთ ქართული ბიზნესის გაზრდილ მადას, ეს 7% ხდება უკვე გაორმაგებული და გასამაგებული, როდესაც გაიცემა სესხი ფიზიკურ პირზე ან ბიზნესზე. მეორე მნიშვნელოვანი მიზეზი, რატომაც არის საპროცენტო განაკვეთები მაღალი, ეს არის ფინანსური ბაზრების განუვითარებლობა. ანუ ფაქტობრივად კომერციული ბანკები წარმოადგენენ ფულის ერთადერთ წყაროს. Ну, თქვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აი თქვათ, უკვე ჩვენს ეს ხულობთ მიკროსაფინანსოებიდან იქ ლომბარდ, ყველა ეს სტრუქტურები ასევე შეხულობენ კომერციული ბანკებიდან. ფაქტობრივად ფინანსური ბაზარი როგორც ასეთი არ არსებობს, არსებობენ კომერციული ბანკები, გამსესხებლები, ანუ ფაქტობრივად მონოპოლისტები ფულის და მათ მიერ დადგენილი პროცენტი შემდეგ უკვე გეომეტრიული პროგრესით იზრდება სხვა გამსესხებლების საქმიანობაში. მესამე მნიშვნელოვანი მიზეზი მაღალი საპროცენტო განაკვეთებისა, ეს არის თვით მოსახლეობის სიღარიბე. რაში მდგომარეობს ეს სიღარიბე? მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში მოსახლეობის შემოსავლები იზრდება, მათი ხარჯებიც იზრდება და მოსახლეობას ფაქტობრივად არ აქვს თანხა, რომ დაზოგოს, ანუ თავისი დანაზოგებით განახორციელოს ან წვრილი ბიზნესის
დაწყება ამ თქვა რაღაც სამომხმარებლო საქონლის შეძენა, ანუ ჩვენი ქვეყნის სიღარიბე. მეოთხე ძირითადი მიზეზი, ეს არის თვით კომერციული ბანკების სურვილი, რაც შეიძლება ნაკლებად იზარალონ და ამის შედეგად ის სესხები, რომლებზეც არ ხდება გადახდები და რომლებიც ფაქტობრივად მათ უწევთ, რომ ჩამოწერონ, აი ეს რისკები არის ჩადებული საპროცენტო განაკვეთებში. ანუ ჩვენ პატიოსანი გადამხდელები იმით ვიხდით მაღალ საპროცენტო განაკვეთს, რომ ვიღაცები თქვათ არიხდიან ბანკის სესხს და ჩვენ ვფარავთ მათ ვალდებულებებს. ეს ყველა კომერციულ ბანკს აქვს ჩადებული თავის საპროცენტო პოლიტიკაში და თავის დაზღვევის მიზნით აკეთებენ. ესიც ზრდის, ბუნებრივი არის საპროცენტო განაკვეთს. შემდეგ და მეხუთე, ესიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის არარსებობა სპეციალური კანონმდებლობის, რომელიც დაარეგულირებს სამევახშეო საპროცენტო განაკვეთს. ანუ საქართველოში არ არის ცნება სამევახშეო საპროცენტო განაკვეთის, თუმცა ბევრ ქვეყანაში ეს საკითხი რეგულირდება, ანუ სუსტი რეგულირება საკანონმდებლო კომერციული ბანკების. ეს არის ხუთი, ნუ იქ შეიძლება კიდე მრავალი დასახელდეს, იქ სოციალური პასუხისგებლობის არ ქონა. თუმცა ეს არის ხუთი ძირითადი, დიახ. ეს არის ხუთი ძირითადი მიზეზი. მადლობა მინდა გითხრათ ჩართვისთვის. ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი ლია ილიავა იყო ჩვენთან სატელეფონო ხაზზე და შეგახსენებთ, რომ აისეთის კვლევას გაცნობთ დღეს გადაცემის განმავლობაში და მკვლევარი გიორგი მჟავანაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. 2-27-139-38-339 ჩვენი ტელეფონის ნომრებია. შემოგვიერთით გადაცემის ფოლოპსეს. გიორგი, მოდი გავაგრძელოთ თქვენი კვლევის გაცნობა. ძალიან საინტერესოა, როგორია ეფექტური საპროცენტო განაკვეთი საქართველოში და სხვა ქვეყნებში საკრედიტო ბარათებზე. დღეს საკრედიტო ბარათი ძალიან პოპულარული საბანკო პროდუქტია საქართველოში და ხშირ შემთხვევაში ადამიანებს ერთი და მეტი საკრედიტო ბარათიც კი აქვთ. საინტერესოა, როგორია საპროცენტო განაკვეთები? რამდენად ძლიერი ჩვენ განვიხილეთ სტანდარტული ვიზა კლასიკ და მასტერკარდის ტიპის საკრედიტო ბარათები, რომ შედარებადი იყოს საპროცენტო განაკვეთები და შედეგები აჩვენებს, რომ ჩვენს ქვეყანაში და სომხეთში და ასევე ალბანეთში არის დაახლოებით ერთი და იგივე საპროცენტო განაკვეთი ეფექტური. ეს არის 22.8%, რაც უფრო მცირედით ნაკლებია ვიდრე მაგალითად სერბეთში და ჩეხეთში, ასევე უფრო ნაკლებია ვიდრე აზერბაიჯანში, რუმინეთში, რუსეთში და ყაზახეთში. უკრაინაში არის ძალიან დიდი მაჩვენებელი, მაგრამ ეს არის გამოწვეული ფინანსური სირთულებით, რომელსაც უკრაინა ახლა განიცდის. ეს არის ორნიშნა ინფლაცია მაგალითად. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი არის 17% უკრაინაში, რაც 2.5-ჯერ აღემატება მაგალითად ჩვენს ქვეყანაში არსებულ საპროცენტო განაკვეთს. მაგრამ ხედავთ, რომ სამი ქვეყანა ჩვენი კვლევიდან, ეს არის ხორვატია, მაკედონია, პოლონეთი, მათთან ეფექტური საპროცენტო განაკვეთი მერყეობს 11-დან 14%-მდე და მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის პოსტტერმინალებზე გადარევით, ანუ სავაჭრო ოპერაციებისთვის გამოყენებულ თანხებზე არსებული საპროცენტო განაკვეთები. ბუნებრივია, ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო შეღავათიანია საპროცენტო განაკვეთები. დიახ, იმიტომ რომ ძირითადად მიზნობრიობა ამ საკრედიტო ბარათების ზუსტად ეს არის, დიახ. კარგი, აქვე თქვენს კვლევაში კიდევ ერთი საბანკო პროდუქტი, რომელიც არის შედარებული სხვა ქვეყნებთან, ეს არის ადგილობრივ ვალუტაში, ლარში გაცემული უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი. და ჩვენ ვიცით ეგრეთ წოდებული გალარების პროგრამა, რომლის ფარგლებშიც 100,000 ლარამდე სესხების გაცემა ხდება მხოლოდ ლარში. საინტერესოა ამ შემთხვევაში. დიახ, ნამდვილად, ანუ როდესაც ვრეკავდით ბანკებში, ასე ვთქვათ, ჩვენი სესხის მოცულობა, რომის აგებაც გვინდოდა, იყო 10,000 ლარი, ან ეკვივალენტი სხვა ადგილობრივ ვალუტებში და შედეგს ხედავთ, რომ აქაც სომხეთზე ოდნავ წინ ვართ, ოდნავ დაბალი არის საპროცენტო განაკვეთი, მაგრამ ჩამორჩებით მაგალითად რუმინეთს და პოლონეთს მნიშვნელოვნად. თვითონ გალარების პროგრამას, რაც შეეხება და ლარიზაციის პროგრამას მთლიანად, დიახ, ანუ გალარება მხოლოდ მცირე ნაწილი იყო, ის ეხებოდა მხოლოდ იპოთეკურ სესხების რაღაც ნაწილს, ხომ? მაგრამ 100,000 ლარამდე შეზღუდვას, რაც შეეხება, აქ ჩვენ ჩემი აზრით დავთმეთ მოკლევადიან პერიოდში რაღაც ნაწილი, ანუ ეკონომიკური ზრდის და ეკონომიკური განვითარების
და გრძელვადიან პერიოდში ეს არის უფრო მეტი სტაბილურობისკენ გადადგმული ნაბიჯი. სამბანკო სექტორში მაღალი საპროცენტო განაკვეთები ასევე შეიძლება ერთ-ერთ მიზეზი იყოს ის, რომ დოლარიზაციის მაჩვენებელი არის მაღალი, სამაშად მაღალი არის სავალუტო რისკები, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში, სადაც ანუ ცურავი გაცვლითი კურსია და ვხედავთ, რომ გარე შოკები ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენენ გაცვლით კურსზე. ბოლო სამი წელი ამის მაგალითი არის. კი ბატონო. და რა შეეხება უცხოურ ვალუტაში გაცემულ იპოთეკურ სესხებზე, ამ თვალსაზრისით რა მდგომარეობა აქვს საქართველოს? დიახ, თვითონ მონაცემს თუ გადავხედავთ, აქ ქვეყნების რაოდენობა უფრო მცირე არის, ხომ? ხედავთ, რომ 4 ქვეყანაა შედარებული, ამის მიზეზი ის იყო, რომ ქვეყნების უმრავლესობაში უცხოურ ვალუტაში საერთოდ არ გაიცემა სესხი, იპოთეკური სესხი, და ხედავთ, რომ ვადარებთ 4 ქვეყანას, ეს ხორვატია, მაკედონია, საქართველო და სომხეთი. აქაც სომხეთზე წინ ვართ, მაგრამ ჩამორჩებით ხორვატიას და მაკედონიას 3%-ული და 2%-ული პუნქტით შესაბამისად. ესე რა საინტერესოა, რომ უცხოურ ვალუტაში საერთოდ არ გასცემენ სესხებს. კი, ანუ ჩვენთან 100,000 ლარამდე არის შეზღუდვა, ამ ქვეყნებში ვხედავთ, რომ უმეტესად საერთოდ უცხოურ ვალუტაში სესხი არის აღძრული. და რეფინანსირების განაკვეთებული სესხი, ანუ ცვლადი განაკვეთით გაცემული სესხი, ამ თვალსაზრისით რა მდგომარეობა გვაქვს? კი ბატონო, ცურავ განაკვეთზე გაცემულ იპოთეკურ სესხლებს თუ გადავხედავთ, ხედავთ, რომ აი 7 ქვეყნიდან, რომელიც აი შევიდა ამ სასესხო პროდუქტში, ჩვენ უკანასკნელ ადგილზე ვიმყოფებით. 12.3% არის ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. 11.3-ია მაგალითად სომხეთში. და ჩეხეთში არის ყველაზე დაბალი, ეს არის 5%. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთან ეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთზე არის მიბმული, რომელიც როგორც ქალბატონმა თქვა, არის 7.25%. სომხეთშიც იმავე ინსტრუმენტზე არის მიბმული, მაგრამ თქვა ჩეხეთში, პოლონეთში და ხორვატიაში ეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ამ ქვეყნებში უფრო დაბალი არის და შეგვიძლია ვნახოთ, რომ მაგალითად ამ მონეტარული პოლიტიკის გამოკლების შემდეგ, ანუ იმას არ ვამბობ, რომ მონხმარებელს უფრო ან შეგავათი ექნება, ანუ უფრო იაფი. ხო, ეს მინდოდა მეთქვა, თუ კი მონხმარებელი ნახავს ამ კვლევას და შეადარებს, არ უნდა უღირდეს ცვლად განაკვეთზე მიბმული სესხის სარგებლობა. ვერ იტყვით, იმიტომ რომ ანუ აქ არ არის მოცემული მაგალითად ფიქსირებული განაკვეთიანი იპოთეკური სესხი, იქაც დაახლოებით იგივე ვითარება იყო, მაგრამ ჩემი მოლოდინი, კერძოდ თან ჩემი მოლოდინი არის, რომ ჩვენ თანდათანობით გამოვალთ გაკაცებული მონეტარული პოლიტიკის რეჟიმი და რაც გულისხმობს, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი საშუალოვადიან პერიოდში შემცირდება. თუმცა არ გონი ახლა ფიქსირებულ საპროცენტო განაკვეთზე უფრო დაბალი იყოს, ახლა 8.6 გვაქვს ფიქსირებული იპოთეკურ სესხებზე და ცვლადზე გვაქვს 12.3, განა რამდენი უნდა შემცირდეს? კი, მაგრამ ის დოლარში, ეს არის ადგილობრივი ვალუტაში, ანუ ეს განსხვავება არის. კარგი. კარგი, გიორგი მსმენელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ეს მაინტერესებს ახლა. არ ვიცი, სწორედ ჩამოაყალიბებ, არა. ახალი კანონი შემოვიდა, სესხებზე, აი დადასტურება, შემოსავლის. დიახ. და რაღაც აი რა პროცენტში და რამდენი საშუალება აქვს ადამიანს, რომ აიღოს. თუ შემოსავალს ვერ ადასტურებს. ბანკებიდან, მიკროსაფინანსო, საერთოდ ყველა საფინანსო ინსტიტუტს გულისხმობ. მადლობა. კეთილი, მადლობა. ანუ ამ შემთხვევაში მსმენელი საუბრობდა რეგულაციაზე, რომელიც გულისხმობს შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხების გაცემაზე გარკვეული შეზღუდვების არსებობას. არ ვიცი, გიორგი, ამ შემთხვევაში თქვენ რამდენად ხართ კომპეტენტური, რომ გაცეთ პასუხი ამასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მიდგომა ინდივიდუალური არის ყველა კომერციული დაწესებულების მიმართ, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. ეს რეგულაცია მაისში შემოვიდა, 2018 წლის მაისში და პასუხისმგებლობიანი და კრედიტების პროგრამის ერთ-ერთი ნაწილი იყო, რაც გულისხმობს იმას, რომ კომერციულ ბანკს არ აქვს უფლება გასცეს ასეთი სესხი, ანუ ისეთ ადამიანებს, ვინც ვერ ადასტურებს შემოსავალს. 25% არ უნდა აღემატებოდეს. ანუ 25% შეუძლია გასცეს და უშოთ, ხო, უპასუხისმგებლოდ, მოგონდა ამის იქით, თუმცა ეს უპასუხისმგებლო, ასე ვთქვათ, ლიფტი უკვე ათვისებულია. დიახ, ანუ აქ ერთი რამ არის კიდე, რომ ეს უპასუხ გებლოთ, ანუ ისედაც არ გასცემდა კომერციული ბანკი, იმიტომ რომ ნებისმიერი კომერციული ბანკის ინტერესი არის ის, რომ ის სესხი, რომელიც გასცა, ხომ, სესხებელმა მას დაუბრუნოს. შესაბამისად, რაღაც დოზით ჩემელით მაინც ახდენდნენ ამ რისკების შეფასებას და შემოსავლების, ასე ვთქვათ,
დადასტურებას, მაგრამ ახლა ეს უკვე იქნება რეგლამენტირებული, იქნება აუცილებელი მოთხოვნა არის ეროვნული ბანკის და ეს იმას გულისხმობს, რომ თვითონ ფინანსური სექტორისთვის ეს რისკებს კიდევ უფრო შეიმჩნევს. და ვიდრე ვისაუბრებდეთ კიდევ ერთ საინტერესო მიგნებაზე, რომელიც თქვენს კვლევაში ასახული, ეს არის სასიცოცხლო პორტფელის ხარისხი, როგორც საბანკო, ისე არასაბანკო სექტორებში. მანამდე მინდა გითხოთ თქვენი კვლევის ფარგლებში, მაშინ როდესაც როგორც პოტენციური მომხმარებელი რეკავდით სხვადასხვა ქვეყნების კომერციულ ბანკებში, რომელს გამოარჩევდით კომუნიკაბელურობის ხარისხით, მომსახურების ყველაზე მაღალი ხარისხით და აი დაიღებთ, სად იყო ყველაზე ისეთი ხელსაყრელი სესხის აღება? კი ბატონო, გეტყვით, ანუ ესეც დიდი პრობლემა იყო, როგორც ისა თავიდან აღნიშნე, ძალიან უჭირდათ ხოლმე ინგლისურენოვანი ოპერატორის, ვთქვათ, მოძიება, ერთი ხუჯერ ან ექვჯერ ხდებოდა გადართვა. ჩვენთან, მე მგონი, არ არის ეს პრობლემა. და ჩვენთან ეს პრობლემა, ხო, არ იყო, არანაირი პრობლემა მაკუთქით არ იყო. საშინელება იყო, მაგალითად, აზერბაიჯანში ზარების განხორციელება, იმიტომ რომ ანუ რუსულადაც ვცდილობდით და რუსულადაც ვერ საუბრობდნენ ოპერატორები. საუბრობდნენ, მაგრამ ვერ გვაგებინებდნენ იმ ინფორმაციას, ვერ გვაწვდიდნენ, რაც იყო. კი ბატონო. მაშინ რაზე საუბრობდნენ? ზეც გავგებარი. და უკეთესი ხარისხი იყო, ანუ ამ კუთხით, მომსახურების კუთხით, რა თქმა უნდა, მაგალითად ჩეხეთს და ხორვატიასაც გამოვარჩევდი და მაკედონიას ამ კუთხით. მაგრამ მინდა თანო, ჩვენი შტაბეჭდილება ის იყო, რომ ჩვენთან კომერციული ბანკები და მათ ანუ ფინანსური სექტორი, რომელიც მათ მიერ არის ძირითადად წარმოდგენილი, ანუ ეფექტიანად მუშაობს ამ კუთხით, ამ საპროცენტო განაკვეთით, ანუ მომსახურების სერვის, რაც შეეხება, იგივე ის იქნება mobile ბანკი, online ბანკი, ამ კუთხით ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანია და ალბათ ამითაც შეიძლება ავხსნათ მათი მაღალი მომგებიანობა საქართველოში. და გიორგი, ძალიან მოკლედ მითხარით პორტფელის ხარისხის შესახებ და უნდა დავასრულოთ გადაცემა. დიახ, ხარისხი რაც შეეხება, აქ ავიღეთ უბრალოდ ვადაგადასილებული სესხების წილი მთლიან პორტფელში, როგორც საბანკო სექტორში, ასევე არასაბანკო სექტორში და როგორც ხედავთ, ანუ მოსალოდნელიც იყო, რომ საბანკო სექტორში უფრო ნაკლები რისკიანი სესხები გაიცემა და შესაბამისად ვადაგადასილებული სესხების წილი არის სტაბილური წლების მიხედვით 2015-2017 წლის ძლამდე არის მოცემული ეს ინფორმაცია, კრედიტ ინფოდან არის გამოთხოვილი. დიახ, და ვხედავთ, რომ აი დიდი ზრდა მოხდა მაგალითად არასაბანკო სექტორში, ანუ მიკროფინანსო ორგანიზაციების მიერ გაცემულ სესხებში, ანუ სესხებს ხარისხი მნიშვნელოვნად გაუარეს და რაც ჩემი აზრით არის დაკავშირებული ლარის გაუფასურებასთან და მერე ფინანსურ პრობლემებთან. გიორგი, მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში სტუმრობისთვის. აი ესეთი კვლევარი გიორგი მჟავანაძე იყო ჩვენთან ერთად. მადლობა ჩვენს მსმენელებს. გადაცემა საქმე ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.